საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 2020 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში 2020 წელი. კონსტანტინე სტანისლავსკი, მსახიობის მუშაობა საკუთარ თავზე. მოსწავლის დღიური. ქართული თარგმანი გამოცემულია 1959 წელს. თავი მერვე. სიმართლის გრძნობა და რწმენა. 63 ჩანაწერი. კლასში შემოსვლისას არკადი ნიკოლოზისძემ გამოგვიცხადა: თქვენ უკვე იცით რა არის სცენა, სიმართლე და რწმენა. იზღა დაგვრჩენია შევამოწმოთ მოიპოვება თუ არა ისინი ყველა თქვენგანში. ამიტომ ყველა შევამოწმებ სიმართლის გრძნობასა და მისადმი რწმენის მხრივ. პირველად გოვორკოვს გამოუძახა სცენაზე. არკადი ნიკოლოზისძემ წინადადება მისცა მას ეთამაშა რაიმე. რასაკვირველია ჩვენი ობერ მოთამაშეს თავისი უცვლელი ამხანაგი ველიამინოვას გვერდით ყოფნა მოუნდა. თამაშობდნენ ჩვეულებრივ რაღაც სისულელეს, ისე რომ სიცოცხლეს არ ზოგავდნენ. აი რა უთხრა მათ არკადი ნიკოლოზისძემ თამაშის გათავების შემდეგ: თქვენი მოხერხებული მექანიკოსის შეხედულებით, რომელიც დაინტერესებულია მხოლოდ სცენიური წარმოდგენის გარეგანი ტექნიკით, დღევანდელ წარმოდგენაში თქვენ ყველაფერი სწორი გეგონათ და განცვიფრებული იყავით თქვენი თავის ოსტატობით. მაგრამ მე არ თანაგი გრძნობდით, იმიტომ რომ ხელოვნებაში ვეძებ ბუნებრივს, თვით ბუნებით ორგანულ შემოქმედებას, რომელიც მკვდარ როლს ნამდვილი ადამიანური ცხოვრებით აცოცხლებს. თქვენი ცრუ სიმართლე გეხმარებათ გამოხატოთ სახეობა და ვნებანი. ჩემი სიმართლე ხელს უწყობს თვით სახეთა შექმნას და იწვევს თვით ვნებებს. თქვენსა და ჩემს ხელოვნებას შორის ისეთივე განსხვავებაა, როგორიც არსებობს სიტყვებს შორის მგონია და ყოფნა. მე ნამდვილი სიმართლე მინდა. თქვენ კი სიმართლის მსგავსებითაც კმაყოფილდებით. მე მინდა რწმენა, დაჯერება. თქვენ კი მხოლოდ თქვენდამი მაყურებელთა ნდობით კმაყოფილდებით. თქვენი ხილვით სცენაზე მაყურებელი დამშვიდებულია, რომ ყველაფერი ისე კეთდება, როგორც ერთხელ და სამუდამოდ არის დადგენილი თამაშის მიხედვით. მაყურებელი ენდობა თქვენს ოსტატობას, როგორც ენდობიან გიმნასტს, რომ ის არ ჩამოვარდება ტრაპეციიდან. თქვენს ხელოვნებაში მაყურებელი მაყურებლად რჩება. ჩემს ხელოვნებაში ის უნებლიე მოწმეა და მონაწილე შემოქმედების. ის ჩართულია ცხოვრების შვადუღილში, რომელიც სცენაზე წარმოებს და სჯერა იმისი, რაც სცენაზე ხდება. არკადი ნიკოლოზისძის საპასუხოდ გოვორკომმა გესლიანად განაცხადა, რომ პუშკინი სულ სხვა შეხედულებისაა სიმართლის შესახებ ცხოვრებაში. თავისი აზრის დასამტკიცებლად გოვორკომმა მოიყვანა პოეტის სიტყვები, რომელთაც ხშირად იგონებენ ასეთ შემთხვევაში: «Цмой низких истин мне дороже нас возвышающий обман». Убрало дам дабали чешмаритеба, чемთვის უფრო მნიშვნელოვანია, რადგან ის აღგვამაღლებს სიცრუეზე. მე თქვენ სრულებით გეთანხმებით. აგრეთვე პუშკინსაც. ამას ამტკიცებს თქვენს მიერ მოყვანილი ადგილი, რომელშიც პოეტი ლაპარაკობს სიცრუის შესახებ, რომელიც ჩვენ გვჯერა. სწორედ ამ დამაჯერებლობის მეოხებით გვამაღლებს ჩვენ ის სიცრუეზე. ეს რომ არ ყოფილიყო, განა შესაძლებელი იყო კეთილმოქმედი ჩვენი ამამაღლებელი სიცრუის გავლენა ჩვენზე. აი წარმოიდგინეთ, რომ თქვენთან მოვიდნენ 1 აპრილს, როდესაც მიღებულია ერთმანეთის მოტყუება და გარწმუნებენ, რომ თქვენი არტისტული დამსახურებისათვის ძეგლი უნდა აგიგონ. თქვენ ამაღლდებით ასეთი მოტყუებით. იცით რას გეტყვით? მე სულელი არა ვარ. გესმით თუ არა? და სულელური ხუმრობების არ მჯერა, თქვა გოვორკოვმა. ამრიგად, თქვენს ასამაღლებლად საჭიროა დაიჯეროთ სულელური ხუმრობა. დაიჭირა სიტყვაზე არკადი ნიკოლოზისძემ.
სხვა ლექსში პუშკინი ადასტურებს თითქმის იმავე აზრს. მოგონილზე ცრემლებით განვიბანებით, ნად ვიმესლამ სლიზამი აბალიომსა. ცრემლს ვერ დააფრქვევ იმას, რაც არ გჯერა. მაშ გაუმარჯოს მოტყუებას და მონაგონს, რომლებიც გჯერა, რადგან მათ შეუძლიათ ამაღლება, როგორც მსახიობის, აგრეთვე მაყურებლისაც. ასეთი მოტყუება სიმართლეთ იქცევა მისთვის, ვინც დაიჯერა იგი. ეს გარემოება უფრო მეტად ადასტურებს იმას, რომ სცენაზე ყველაფერი სიმართლეთ უნდა იქცეს, მსახიობის წარმოსახვით ცხოვრებაში. მაგრამ თქვენს თამაში ამას ვერ ხედავ. გაკვეთილის მეორე ნახევარი არკადი ნიკოლოზიძემ გოვორკოვისა და ველიამინოვას მიერ ნათამაშევი სცენის გასწორებას მოანდომა. ტორცოვი ამოწმებდა მცირე ფიზიკური მოქმედებების მიხედვით და აღწევდა სიმართლეს და რწმენა სწორედ ისევე, როგორც ჩემს მიმართ მუშაობდა ფულების დათვლის ეტიუჩი. მაგრამ მოხდა ინციდენტი, რომელიც უნდა აღვწერო, რადგან ვრცელი დარიგება წაგვიკითხა ტორცოვმა. ამ დარიგებამ დიდი გავლენა მოახდინა ჩემზე. აი რა მოხდა. გოვორკომმა მოულოდნელად შეწყვიტა მეცადინეობა. გაჩერდა, ზდუმდა ნერვიული და ბოროტი გამომეტყველებით, აცახცახებული ხელებით და ტუჩებით. არ შემიძლია გავჩუმდე. იცით რა, ჩემი აზრი უნდა გამოვთქვა. დაიწყო რამდენიმე ხნის შემდეგ და თან აღელვების დამალვას ცდილობდა. ან არაფერი გამეგება, ან უნდა წავიდე თეატრიდან. ან კიდევ უკაცრავად, ის რასაც აქ გვასწავლიან, საწამლავია, რის წინააღმდეგაც უნდა პროტესტი განვაცხადო. აი ექვსი თვე სრულდება, რაც კამების განლაგებას, კარების დახურვას და ბუხრის დანთებას გვასწავლიან. მალე ალბათ ცხვირის ჩიჩქნას დაგვაწყებინებენ რეალიზმის გულისათვის, ცირე და დიდი ფიზიკური სიმართლისათვის. მაგრამ უკაცრავად რა, სკამების სცენაზე განლაგება ჯერ კიდევ არნიშნავს ხელოვნების შექმნას. იცით რა, სიმართლის ჩვენება ის კი არ არის, რომ ყოველგვარი ნატურალისტური სისაძაგლე ვაჩვენოთ. ეშმაკსაც წაუღია ასეთი სიმართლე, რომელიც გულს მირევს. ფიზიკური მოქმედება. არა უკაცრავად, ფიზიკური მოქმედება. თეატრი ცირკი ხომ არ არის? იქ იცით რა, ფიზიკური მოქმედება ტრაპეციის დაჭერა ან კვირცხლა ცხენზე შეხტომა ერთობ მნიშვნელოვანი რამ არის. მათზეა დამოკიდებული აკრობატის სიცოცხლე. ხოლო დიდი მწერლები ბოდიში თქვენთან იმისთვის კი არ სწერენ თავიანთ გენიალურ ნაწარმოებებს, რომ მათი გმირები ფიზიკურ მოქმედებაში ვარჯიშობდნენ. ჩვენ ხომ მხოლოდ ამას გვასწავლით. ვიხრჩობით ამით. ნუ გვაქვესკნელებთ მიწაში. ნუ შეგვიკარით ფეხები. გაგვიშვით, შევიფრთხიალოთ მაღლა, მიუახლოვდეთ ზემიწიერს, სოფლიურს. იქ გესმით თუ არა უმაღლეს სფეროში რა ხდება? ხელოვნება თავისუფალია. მას გასახანი სჭირდება და არა მცირე სიმართლე. გაქანება მას დიადი აღმაფრენისათვის უნდა და არა კუსავით მიწაზე ხოხიალობისათვის. ჩვენ გვინდა ლამაზი, გამაკეთილშობილებელი, ამაღლებული. ნუ დაგვიხშობთ ამ აღსავლის კარებს. ტორცოვი მართალია, როდესაც ნებას არაძლევს გოვორკოვს ღრუბლებში ინავარდოს. ეს არ გამოუდის მას, ფიქრობდი ჩემთვის, როგორ გოვორკოვს? არხი მოთამაშეს. სულ ღრუბელთ შორის ფრენა უნდა. ვარჯიშის კეთების ნაცვლად ხელოვნების კეთება უნდა. მას შემდეგ, რაც გოვორკოვმა ამოანთხია თავისი პროტესტი, არკადი ნიკოლოზიძემ უთხრა: გამაკვირვა თქვენმა პროტესტმა. აქამდე თქვენ მხოლოდ გარეგანი ტექნიკის მსახიობად გთვლიდით, რადგან ამ ხრივ უაღრესად მკაფიოდ გამოავლინეთ თქვენი თავი. მაგრამ აი, მოულოდნელად გვესმის, რომ თქვენი ნამდვილი მოწოდება ღრუბელ ზევით სფეროებია, რომ თქვენ მარადისობისაკენ ილტვით, სოფლიურობისაკენ, სწორედ იმისკენ, რაშიც სულ არ გამოგიჩენიათ თავი. იცით რა მაინტერესებს? ბოლოს მაინც საით მიილტვიან თქვენი არტისტული მისწრაფებანი. აქეთ ჩვენკენ, მაყურებელთა დარბაზისკენ, რომელსაც თქვენ ეჩვენებით, ვისთვისაც თქვენ ყოველთვის წარმოგიდგენიათ, თუ რამპის იქით ამხარისკენ, ანუ სცენისკენ, პოეტებისკენ, მსახიობებისკენ, ხელოვანებისკენ, რომელთაც თქვენ ემსახურებით,
როლის ადამიანური სული ცხოვრებისაკენ, რომელსაც თქვენ განიცდით, თქვენ სიტყვებს რომ ვერ წმუნოთ, უკანასკნელისკენ მიელტვით. მით უკეთესი, მას სასწრაფოდ გამოავლინეთ თქვენი სულიერი არსება და განდევნეთ თამაშის თქვენს მიერ შეყვარებული მიდგომა ეგრეთ წოდებული ამაღლებული სტილით, რომელიც მხოლოდ ცუდი გემოვნების მაყურებელს ჭირს. გარეგანი პირობითობა და სიცრუე ფრთაშეკვეცილნი არიან. სხეულს არ შეჩვევია ფრენა. უკიდურეს შემთხვევაში მას შეუძლია რაღაც 1 მეტრის სიმაღლეზე შეხტეს დედამიწიდან. ან ფეხის ფრჩხილებზე შედგეს და აიწიოს ზევით. ფრინავენ მხოლოდ წარმოსახვა, გრძნობა, აზრი, მხოლოდ ისინი არიან დაჯილდოებული უხილავი ფრთებით, უმატერიოდ და უსხეულოდ. მხოლოდ მათ შესახებ შეგვიძლია ვიმსჯელოთ, როდესაც ვოცნებობთ, როგორც თქვენ ამბობთ, ზემიწიერის შესახებ. მათშია ჩამარხული ჩვენი ცხოვრების ცოცხალი მოგონებანი. თვით ადამიანის სულის ცხოვრება და ჩვენი ოცნება. აი მხოლოდ რა შეუძლია გაინავარდოს არამცთუ ოცნებათა სამყაროში, არამედ უფრო შორსაც. ისეთ ქვეყნებში, რომლებიც ჯერ არ შეუქმნია ბუნებას, ხოლო მსახიობის უსაზრო ფანტაზიაში კი არსებობენ. მაგრამ სწორედ ეს, თქვენი გრძნობა, აზრი, წარმოსახვა, არ სცილდებიან მაყურებელთა დარბას, რომლის მონაც თქვენ ხართ. ამიტომ თქვენივე სიტყვებით უნდა მოგმართოთ. ნუ გვაქვესკნელებთ მიწაში, ვიხჩობით, ნუ გვიკრავთ ფრთებს, გაგვიშვით, შევიფრთხიალოთ მაღლა, მიუახლოვდეთ მარადისობას, მსოფლიოს, მოგვეცით უმაღლესი და არა მსახიობის გაცვეთილი შტამპი. არკადი ნიკოლოზის ძემ ბოროტად მიჰბაძა გოვორკოვის აქტიორული პათოსის უხამსობასა და დეკლამაციურ მანერებს. თუ შთაგონების გრიგალში არ მოჰყვა ფრთები და ქარიშხალმა არ გაგიტაცათ, ყველაზე მეტად თქვენ გჭირდებათ გაქანებისათვის ფიზიკური მოქმედების, მათი სიმართლის და რწმენის ხაზი. მაგრამ თქვენ გეშინიათ მისი. თქვენ დამამცირებლად მიგაჩნიათ მსახიობისათვის სავალდებულო ვარჯიშის ჩატარება. რატომ მოითხო თქვენთვის გამონაკლის საერთო წესიდან? მოცეკვავე ქალი ოფში იღვრება ყოველ დილაობით. მომღერალი ყოველ დილას ზმუის, ნოტებს ჭიმავს, დიაფრაგმას ავითარებს, რეზონატორებს ეძებს თავსა და ცხვირში იმისათვის, რომ საღამოს სიმღერაში შთაბეროს თავისი სული. ყველა ვარჯიშობს, ყველა წვალობს, ყველა ცდილობს, რაც შეიძლება მეტი ოფლი დაღვაროს იმისათვის, რომ სწორ ფიზიკურ გამოხატულებას მიაღწიოს თავისი სულიერი შინაგანი გრძნობების გადმოსაცემად. რატომ გინდათ თქვენ რომ გამონაკლის შეადგენდეთ? იმ დროს, როდესაც ჩვენ ვცდილობთ მჭიდრო და უშუალო კავშირი დავამყაროთ ჩვენ სხეულსა და სულიერ ბუნებას შორის, რომ ერთის მეოხებით მოვახდინოთ ზემოქმედება მეორეზე, თქვენ მათ გათიშვას და დაშლას ვცდილობთ. ეს კიდევ ცოტაა. თქვენ ვცდილობთ სავსებით უარი თქვათ, რასაკვირველია სიტყვით, თქვენი ბუნების ერთ ნახევარზე, ფიზიკურზე. მაგრამ ბუნებამ დაგცინათ თქვენ, მან არ მოგცათ ის, რასაც თქვენ ასე აფასებთ, ფაქიზი გრძნობა და განცდა. მათ ნაცვლად დაგიტოვათ მხოლოდ აქტიორული წარმოდგენისა და თვითჩვენების ფიზიკური ტექნიკა, თქვენ ყველაზე მეტად თვრებით გარეგანი ხელოვნური ფანდებით, აქტიორული დეკლამაციის პათოსით და ყოველგვარი ჩვეული შტამპით, რომელი ჩვენგანი უფრო ახლოს დგას ფაქის გრძნობებთან? თქვენ, რომელიც ფეხით ფრჩხილებზე შეზდგებით და სიტყვის მეშვიდე ცაზე დაქროლავთ, ხოლო სინამდვილეში მაყურებელთა დარბაზის ტყვეობაში რჩებით? თუ მე, რომელსაც მსახიობის ტექნიკა მჭირდება თავისი ფიზიკური მოქმედებით იმისათვის, რომ რწმენისა და სიმართლის მეოხებით გამოვავლინო ადამიანის რთული განცდები, თქვენ თვითონ დაასკვენით, რომელი ჩვენგანი უფრო მეტად არის დაკავშირებული მიწასთან. გოვორკოვის დუმდა: მიუწვდომელია, წარმოუდგენელია, მიუწვდომელია. მცირე პაუზის შემდეგ წამოიძახა ტორცოვმა:
ამაღლების შესახებ ყველაზე მეტად ისინი ლაპარაკობენ, ვისაც ყველაზე ნაკლები მონაცემები აქვს ამისათვის, ვინც სრულიად მოკლებულია აფრენისათვის უჩინარ ფრთებს. ეს ხალხი ლაპარაკობს ხელოვნებისა და შემოქმედების შესახებ ცრუ პათოსით, გაუგებრად, იკლიკანტურად. ნამდვილი მსახიობები კი პირიქით თავიანთი ხელოვნების შესახებ ლაპარაკობენ მარტივად და გასაგებად. პირველთა რიცხვს ხომ არ ეკუთვნით თქვენ? დაუფიქრდით ამას და აგრეთვე იმას, რომ თვით ბუნებით თქვენთვის განკუთვნილ როლებში თქვენ შეიქმნებოდით მშვენიერი მსახიობი და ხელოვნების სასარგებლო მუშაკი. გოვორკოვის შემდეგ გამოჩნდა ველიამინოვა. შემდა განსაცვიფრებლად მან ზედმიწევნით ჩაატარა ყველა უბრალო ვარჯიში და თავისებურად გაამართლა ისინი. არკადი ნიკოლოზიძემ შეაქო ის. შემდეგ წინადადება მისცა, აიღო მაგიდიდან წიგნის ფურცლების დასაჭრელი დანა და იმით თავი მოეკლა. როგორც კი საქმე ტრაგედიამდე მივიდა, ველიამინოვა მაშინვე ოჩოფეხებზე შედგა, საძაგლად დაიწყო ნების ნაფლეთებად გლეჯა და როდესაც უძლიერეს ადგილს მიუახლოვდა, ისე დაიკივლა, რომ თავი ვერ შევიკავეთ და სიცილი წავსკდა. ტორცოვმა უთხრა: ერთი მამიდა მყავდა, რომელიც არისტოკრატს მისთხოვდა და ჩინებული მაღალი საზოგადოების ბანოვანი აღმოჩნდა. განსაკუთრებული ხელოვნებით თითქოს ხანჯლის წვერზე აბალანსებსო, მამიდა ჩემი ჩინებულად ატარებდა მაღალი საზოგადოების პოლიტიკას და ყოველთვის გამარჯვებული გამოდიოდა. ყველა სჯეროდა მისი, მაგრამ აი ერთხელ აუცილებელი შეიქმნა მილაკუცებოდა ერთი სახელოვანი მიცვალებულის ნათესავებს. ანდერც უგებდნენ ხალხით გაჭედილ ეკლესიაში. უბოსთან მიახლოვებისას მამიდა ჩემმა ოპერული პოზა მიიღო, ჩააშტერდა მიცვალებულ სახეში და ეფექტური პაუზის შემდეგ მთელი ხალხის გასაგონად წარმოთქვა: შვიდობთ მეგობარო, გმადლობთ ყველაფრისათვის. მაგრამ სიმართლის გრძნობა მუღალატა. მან გადაამლაშა და ვერავინ დააჯერა თავის მწუხარებაში. დაახლოებით თქვენც ასე დაგემართათ. კომედიურ ადგილებში თქვენ საუკეთესო არშიას ქსოვდით და მეც მჯეროდა თქვენი, მაგრამ დრამატულ ადგილებში გადაამლაშეთ. როგორც გეტყობათ, სიმართლის ცალმხრივი გრძნობა გაქვთ, კომედიით გამახვილებული. მაგრამ ეს გრძნობა საკმაოდ ნაღრძობი გაქვთ დრამაში. და თქვენ ზუსტად ისევე, როგორც გოვორკოვს, თქვენი ადგილი უნდა მოძებნოთ თეატრში. საკუთარი ამპლუის დროზე შეგნება მნიშვნელოვანი საქმეა ხელოვნებაში. საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 20-20 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. 2020 წელი.